ეხლა ჩემი ფიქრები მომავლისკენ გარბიან. დამიჯერეთ ქართველის ყველა ფიქრი დარდია. სიბერისკენ წასული ვარ ნამცეცი თაობის უბედური ეპოქის მდგმური არარაობის. ავი დროის ტუსაღი, სისასტიკის მთხრობელი დროის უკუღმართობის ყინვით გაუთბობელი ქრისტეს ასაკს მიმდგარი გონება დარღვეული. ერთდღოს სხვისი ტუსაღი, სული გადარეული თავს ვიმართლებ. ასეთი ბედი ჭედა დროება ცხოველივით გამქონდა ნაცრისფერი ცხოვრება. ეხლა ხვდები ყველაფერს, მაგრამ არის გვიანი. ყურთან ღმერთის ხმა მესმის, შენ ხარ ადამიანი. სინანულის ჭამს განცდა, ყველა ნამოქმედ არის. მინდა სული გავრეცხო, ღმერთის ვიყო მხედარი, მაგრამ ერთხელ დალაქულ ვეღარ შველი გონებას. უბადრუკი ცრემლები, აი ჩემი ქონება, ზამთარია ჩემს გულში, სევდისფერად მთოვარი, აი ჩემი მეფობის ოქროს მონაპოვარი. ეხლა ვხედავ აფსა და სიკეთეში სხვაობას, ოდა გემუდარებით ჩემს მომავალ თაობას. უფლის კვალზე იარეთ, ნაცვლად ძმათა ომისა, მორჩილებით შეაღეთ კარი ამბიონისა, გონება არ დაუთმოთ ცოდვას ფიქრად მოწოლილს, ბოროტებას ნუ დარგავთ, ჩაიხუტეთ ობოლი, რწმენით მამა პაპური და ხათქუნეთ თასები, კაენს ნამოქმედარში ნუღარ დაემსგავსებით, სულ ცოდვა გამოგლიჯეთ, ყური კეთილს ათხოვეთ, საქართველოს დიდები ჟამი მომი ახლოვეთ, გახსოვდეთ რომ ამ ქვეყნად არ არსებობს პირადი, ლუკმა გაუნაწილეთ, მიუსაფარს, მივარდნილს ჭეშმარიტი გზის მკვლევად, ერთი გქონდეთ კომპასი, სადაც სიყვარულია, სადაც გიხმობთ მოყვასი, გონაბნეულ ასულის დევნა არის საცდური, ჩანასახში ჩაკალით საქმე არაკაცური, პატიების მომთხოვნელს მუშტებს ნუ მოუღერებთ, ტყუილს ნუ გაამეფებთ, ნამდვილ გრძნობებს უმღერეთ, კუპრის ტრფობში ჩაფერფლილს გამაგონეთ ძახილი, სამშობლოსთვის ნალესი დამანახეთ, მახვილი ჯოჯოხეთის ქვესკნელში გამაგონეთ შავლეგო, მინდა სულმა ქართულმა საძორენი წალეკოს, ჯერა მე იმედება რომ გოლგოთას გავივლით, ქართულ სულსაც დავანთებთ ცაზე, ჩირაღდანივით არ დაკარგოთ ოღონდაც ძლიერობა, ერთობა ერთმანეთის სულისთვის უფალს თხოვეთ შენდობა, გულით მიუსამძივრეთ სევდას, ცრემლად ჩამოშლილს, სუნთქვა გადააფარეთ დედის ხელებს გათოშილს, დამანახეთ ქართველი ერი როგორ აშენდა, ჩამომძახეთ რომ დილა ბედნიერი გათენდა, მამა-პაპის ნასისხლას ფუჭად არ ჩაუვლია, რომ ქართველის მოჩურნე ყველა დამარხულია, გუნდმა იადონების გული შემომინგრიოს, ვისაც შური აცოცხლებს, შურიც იმან იძიოს, თქვენ კი მიტევებასთან მოახდინეთ თანხვედრა, დამანახეთ ბოროტი მადლმა, როგორ გახედნა, რაღა გითხრათ, მიწავარ, სხვა რამ არ დამრჩენია, აწმყომ ჩვენ არ გვიწყალა, მომავალიც ჩვენია. აი ესე. მადლობა ძალიან დიდი.